აზით დამაჯილდოეს. რა? ვერ მივხვდი. ხომ თხოვე მოტოციკლით სეირნობას მოეშვი და საქმეს მიხედეო. მოდა ნამუშევარი მომიწონეს და თასით დამაჯილდოეს. ძალიან კარგი. გილოცავ. ალბათ ფიქრობ, რომ ეს უბრალო თასია. რაკი ყველა თავს გევლება და გძვირად ღირებული ბეჭდებით განებივრებს. იმათ ფონზე ჩემი თასი თვალში არ მოგდის, არა? მე ეგ არ მithქვამს. ყველაფერი ჩემ მაგივრად გადაწყვიტე. ჩემგან რა გინდა? რას ითხოვ? რას ელოდები? გინდა რომ ხელი გთხოვო? კარგი, ასე მოვიქცევი. ამაზე იოლი არაფერია. ავდგე და დავქორწინდეთ. მაგრამ ასეთი ცხოვრებისთვის მზად ხარ? ყველაფრის მიუხედავად ცოლად გამიყვები? მზად ხარ რომ ჭირიც და ლხინიც ჩემთან ერთად გაიზიარო? მიდი. ცოლობას ასე არ სთხოვენ. მუცელში რკინის ნაგლეჯის ჩარტყმით ხელს არავის თხოვენ. გესმის? მაგრამ შენი ჩაფხუტის ქვეშ თავი კი არა, რკინის ნაგლეჯი იმალება.